ფილმის გადაღება რთული საქმეა. მით უფრო რთულია კარგი ფილმის გადაღება. ძმების ავტორებს დიდად ვეჭვობთ პრეტენზიას საერთაშორისო კონკურსებზე ჰქონდეთ, თუმცა იმისი სურვილი ნამდვილად აქვთ, რომ ძველ ბიჭურ ქურდული გარჩევები კინოთეატრის ეკრანებიდან გაგვახსენონ და გვაჩვენონ, რომ ასე მოქცევა როგორც წესი ცუდად მთავრდება ხოლმე. რა თქმა უნდა, ის გამოვიდა პროდუქტი, რაც მინდოდა. რა თქმა უნდა, შეიძლება უფრო უკეთესიც ყოფილიყო, მაგრამ მე მგონი მე ყოფილი ვარ ყოველ შემთხვევაში. კინოთეატრში იქნება სამი დღე და მე მოუწოდებ ქართულ მაყურებელს, მოთ მოვიდეს, ნახოს. ფილმის რეჟისორი, კომპოზიტორი გიგა კილაძეა. თავად კილაძის არ იყოს მთელი შემოქმედებითი ჯგუფი ძირითადად მოყვარული მსახიობებითაა დაკომპლექტებული. ერთადერთი პროფესიონალი, მათ შორის გიორგი მეგრელიშვილი გახლავთ. მნიშვნელოვანი ის არის, რომ მე მინდა რომ კრიმინალური ისტორიები დარჩეს ესე კინოში და ჩვენს ქვეყანაში არ ხდებოდეს. ფილმი ძმები ოთხი დედმამიშვილის ტრაგიკულ ისტორიას მოგვითხრობს. ნამუშევარი ბატალური სცენებით, ხოცვა-ჟლეტით და იმ ძიმე რეალობის ამსახველი კადრებითაა გაჯერებული. წლების წინ რომ ძალიან ნაცნობი და ყოველდღიური იყო ხოლმე. არა პროფესიონალი მსახიობები ვართ, ბიუჯეტი ნული იყო. ენთუზიაზმზე ჩვენით რაღაცა გავაკეთეთ და რაღაცებს პრიორიტეტებს გადააფასებს ას ხოვრებაში, ანუ რა უნდა დააყენოს პირველ პლანზე, მეორე პლანზე და ასე შემდეგ. აღარ არის ის დრო გატაცებების, მოტაცებების, ჩხუბის და დაპირისპირებების. არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაიმეორონ. რადგან გამომივიდა ეგ არ ვიცი, ახლა ემაყურებელი გადაწყვიტოს. მე ძალიან მაგრა ნერვიულობ. Ну, იმედია რომ ყველაფერი კარგი იყო რა. და მე მგონი მოეწონება მაყურებელს. ფილმზე მომუშავეთა უმეტესობა არაპროფესიონალი მსახიობია. სურათის ბიუჯეტი 0 ლარი და 0 თეთრი გახლდათ. მიუხედავად ამისა, ავტორებს იმისი ამბიცია მაინც გაუჩნდათ, თავისი ნამუშევარი კინოთეატრის ეკრანებიდან გაეცნოთ ახლობლებისა და მეგობრებისთვის. ასე რომ თუკი თქვენს დაინტერესებით, კინოთეატრ ამირანში ძმების ხილვას უახლოესი დღეების განმავლობაში კიდევ შეძლებთ.